გეყურებითო გაგივრცელებია ვინმეზე? ჩემს მეგობარზე აი წერენ აქ რო იყო რაღაც რა მოვიდა. აა, გისმენ აბა რა გაგივრცელებია? მოკლედ ჩემ ორ მეგობართან ერთად გამიცელებია მაგის ჭორე. ჩვენ მაგის მეგობრები არ ვიყავით. ხო? ხო და გვეტანებოდა სხვაზე, აი ამ ორზე ტყუილას მეუნებოდა, მერე უნდოდა რომ მე შევრიგებულიყავი, მაგრამ მე არ ვიჯერებდი, იმიტომ რომ ჯერ სიმართლე უნდა ესა გაირკვეს, იმიტომ რომ სიმართლე მწარეა და მერე უნდა დაუჯერო. ხო, ეგ რა თქმა უნდა, სიმართლე უნდა გაირკვეს და აა, რას დაჭრას ავრცელებდი? მე ვთქვი, რომ ყველაზე ურზრდელი ბავშვი იყო ბავშვობაში, იმიტომ რომ მართლა ეგრე იყო და ყველას წეწავდა ხოლმე და ჭორავდა. ასე რომ მეც გავუჭორი ვარ. და ერთხელ გავჩეჩე, ერთხელ არ ძალიან ბევრჯერ. აა, შენ კოშკი, მიდი გახსენი. მადლობა. გაწეწვა ერთმანეთის. არ შეიძლება. ჩემს დაქალზე კი ერთხელ. ნა, აბა რა გავრცელე? ყველა მის ცუდი საქციელი და ასევე ზოგიერთი ისეთი რამაც, რაც ანუ არ იყო საჭირო რა, რა გამისაუბრე. აბა რა არ იყო საჭირო და რა ისეთი რაღაცეები? ანუ როგორც იძახიან აი ცუდ ბავშვებზე, აი ახლა ცუდი სიტყვებით და რაღაცებით მოსულა ეგეთები. აი, კაი, კონკრეტული ჭორი მომიყევი. ახლა ამ ბანში არაერთი პროსტა იქ თუ ბანში. მერე მიდი მომიყევი ვინ არის? უბანში ასე ვთქვათ სახელია გაფუჭებული და აი ეგა. რატო? ამის კლასელი. რატო? არ ვიცი, აი აბა რა ვიცი. რა გააკეთა ესეთი ცუდი რომ სახელი გაფუჭებული? ვალები აიღო და არ დააბრუნა? არა, ჩემ ყველა ზურგს უკან ანუ აგინებდა ვინც არ მეწრებოდა და ასევე მეც. თამაბნია. მეც ავიღე. აუ ინტრიგაში დამტოვა ბავშვმა რა როგორ მაინტერესებს რა გავრცელა. ესეთი საყვარელი მანათობელი კონციელა ამოუვიდა.